უბანი დეველოპმენტი წარმოგიდგენთ პროექტს, რომელიც მდებარეობს კიკეთში 25 წუთის მანძილზე დედაქალაქიდან. მიმდინარე პროექტი მოიცავს 2.3 ჰექტარზე გაშენებულ დასახლებას. პროექტის უნიკალურობა იწყება მისი ხელსაყრელი მდებარეობით. თქვენ შეგიძლიათ დატკბეთ ქალაქგარეთ ცხოვრების სიმშვიდით და ამასთან იყოთ ახლოს დედაქალაქის დინამიურობასთან. მიზეზი თუ რატო ეწოდება აქაურობას ტაძრის უბანი არის ძალიან მარტივი. ექვთიმე თაყაიშვილის ტაძარი დგას ზუსტად 200 მეტრში. რაც შეეხება დამატებით ობიექტებს კიკეთის გარშემო, ბეთანიის ტერიტორიაზე, რომელიც არის ზუსტად 2 წუთის მანძილზე კიკეთიდან, აქ არის დაახლოებით 3 რესტორანი, ამასთან ერთად არის სუპერმარკეტების ქსელები, ასევე დაემატა სააფთიაქო ქსელებიც, რაც იმას ნიშნავს, რომ სულ უფრო და უფრო მარტივი ხდება აქ ცხოვრება, რადგან ხელმისაწვდომი თითქმის უკვე ყველაფერია. გარდა ამისა, ბევრი ადამიანი არის ნამყოფი კიკეთში. თბილისის მაცხოვრებლების უმრავლესობა წლების განმავლობაში ისვენებდნენ ამ ულამაზეს მხარეში, მით უმეტეს ზაფხულში, როდესაც თბილისში ძალიან ცხელა, კიკეთში ყოველთვის ადამიანი ისვენებდა აი ამ სიგრილეში და ბევრ ადამიანს სამკურნალო ადგილადაც მიაჩნდა კიკეთი. ძალიან გვიხარია, რომ ესეთ ადგილას ვაშენებთ სახლებს, აი ამ სილამაზეში ყოველდღე გაღვიძება ესეთ ბუნებაში, მოკლედ ბევრისთვის არის ოცნება.